დღევანდელი მანიფესტაციის მიზანი არ არის საპრეზიდენტო კანდიდატის დასახელება. ეს არის უბრალოდ, თქვენ იცით, ამ აქციის მიზანი. ეს არის ევროპული მომავლისკენ სვლა, ეს არის ლაიქით, რომ არ გაჩერდეს ქვეყნის განვითარება, რაც შეეხება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატს. ის გაირკვევა პრაიმერის გზით და ამაზე პარტიამ უკვე არაერთხელ ისაუბრა. დღეს ასეთი ტიპის სიურპრიზი მოსალოდნელი არ არის. ეს იქნება კარგი გზავნილი ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის. საქართველო ინარჩუნებს საგარეო ვექტორს, რომელიც უკანასკნელ წლებში ჰქონდა. ეს იქნება გზავნილი რუსეთისთვის, რომ ჩვენ არ ვაპირებთ მასთან ითმოჩლექით საუბარს და ეს იქნება მათ შორის გზავნილი საქართველოს დღევანდელი ხელისუფლებისთვის. საქართველოში არსებობს მოსახლეობა, რომელიც ეწინააღმდეგება გარკვეულ პოლიტიკას, რომელსაც ის ატარებს მაგათაც თუნდაც იგივე ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში. საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან ნაწილობრივ ჩანს ადეკვატური ნაბიჯები, ეს არის იმის გაცნობიერება, რომ თუკი დღეს არა ვართ სესიაზე, ეს არ არის კანონდარღვევა და ჯარიმებით არ უნდა ვისჯებოდეთ იმისათვის, რომ აქცია გვაქვს პოლიტიკური დედაქალაქში და მეორეს მხრივ აი პოლიციის მცდელობა ბოლოს გაირკვა, რომ ის ქუჩები აღარ იქნება გადაკეტილი წინასწარ და თვითმიზნურად, რაც არაფერს სხვას არ ემსახურება და გარდა იმისა, რომ საზოგადოების მოსახლეობისათვის პრობლემები შექმნილიყო და ამით რაღაცნაირად ირიბათ უკმაყოფილება გადმოეტანათ აქციის ორგანიზატორებზე, თითქოს და ამაზე უარი თქვეს, რაც ძალიან კარგი